პირველად ქართულ დროშა ეროს უმაღლეს ტურნირზე უასკარავზე. სალამი, დაახლოებით 260 კომენტარი იყო, როდესაც გავაკეთეთ ნიკა ლებანიძის არქივის გაცოცხლება და იცით რომ გვინდა მიმართულებით მუშაობა. ჯერჯერობით ნიკას არქივს გავაცოცხლებთ, მე როგორ გაკეთეთ? მე ნინუცოს არქივს გავაცოცხლებთ. მე არქივი არ მაქვს სამწუხაროდ. გექნება, გექნება. ხო, ნუ მე არ. პერუს ვაკეთებთ რა. გადავწყვიტეთ რომ იყოს პერო და გეტყვით რატომ, იმიტომ რომ პირველი ქართველია რომელიც ავიდა უკაცრავად მომზადებული ვარ 6768 მეტრზე. მას მერე ჰუასკარანზე არავინ არ ყოფილა. ჰუასკარანი არის ქართველი, ქართველი, ქართველი თავისთავად. ჰუასკარანი არის ყველაზე მაღალი მწვერვალი პერუში. ნიკა, პირველ რიგში მაინტერესებს აი მომენტიდან, როდესაც მიიღე ზარი, გეუბნებიან რომ უნდა გაემგზავრო ჰუასკარანში და როგორ ემზადები ფიზიკურად და როგორ ემზადები ემოციურად? ხო, მოკლედ ეს ერთ-ერთი ჩემთვის დასამახსოვრებელი იყო, იმიტომ რომ ჩვენი მეგობარი ვისთან ერთადაც დავდიოდი 10 წელი. ვალერი როზოვზე არის ლაპარაკი და ეს იყო მისი. ხო, ბოლო ნახტომ. პერუ შეთავაზებაზე ავდექი, წავედი პერუში, ჩავედი ლიმაში, საზღვარზე დამალევდი. არ მოემზადე? მაცალე რა. ანუ ეს ხო არ და დრანაირი ინტერვიუ, მან შენი ლაპარაკი რა. არა, მართლა მაინტერესებს რო გირეკავს ადამიანი, რომ ადიხარ ისეთ ჩვენ. რო მირეკავს, რომ აუდიო რა, ეხა რო დაგყვები შენ, ესე კი არ ვიყავი. დავდიოდი მთაზე, ვიყავი სულ ფორმაში რა და შესაბამისად პერუს შეკვეთა როცა მოვიდა ფორმაში ვიყავი რა ისე. ანუ რეალურად მომზადება. ეხლა დღეს კი არავინ არ დამირეკავს დარმოწეს, იმიტომ რომ არ ვარ ფორმაში რა. და შესაბამისად ჩაულებრივად რა, ყინვარწვერზე ღამე დავრჩი წვერვალზე და წავედი მე პერუში. პერუში რომ წავედი, მთელი მუღამი რა არის რა. ჩავედი ჰოლანდიაში, ჰოლანდიიდან გადავფრინდი მე უკვე ლიმაში რა. და რო ჩავფრინდი აეროპორტში, პირველი რაც იყო რომ რაღაცა განსხვავებული კულტურაა. ძალიან სტუმართმოყვარე და მეგობრული ხალხია, ინდიელები არიან რა ფაქტიურად რა. ტიპაჟურათაც სხვანაირები არიან და მითხრას რომ ძმაო შენ ვაკო საზღვარზე რომ მოდიხარ, რომ ვიზა გინდაო რა. აღმოჩნდა რომ უვიზოდ გამიშვა ჩვენმა მეგობარმა პერუში და რამდენი საათი იფრინე? აუ მე მგონი 12 არ მახს, ბევრი ვიფრინე რა, ერთი სამჯერ მეძინა რა და მე საზღურემ აი მოდივაგერო კოკაინის ჩაიარიო დალიო ესო მოიხოდეო. მივირთვით, დაველოდე, მერე დავრეკე და მითხოს ეგებო ფული შეთავაზო, მანდ კორუფცია ძალიან ისე ყვავის რა. ანუ ესეთ გაჭირობილ ქვეყნებში. ანუ ერთენი დადებული შედი ფრაზები მაქვს რა. და შეთავაზეთ ფული, ვეხვეწე მეთქი გადაგიღებ. არაო რა, შანსი არ არისო, აგერ უფროსი დგასო თორე ბაზარზე. უფროსაც ველაპარაკე მეთქი ძმურად ეგევა და ჩვენებული რაღაცები. არაო, არა, შანსი არ არისო და იგივე რეისით გამომიშვეს ისე უკან რა. და მე ველოდი 5 დღე და 5 დღის შემდეგ გამიკეთეს ვიზა და ისევ გავფრინდი პერუში. დაბა ეგეთი ამბავი. მოიცა, მოიცა, არა, არა. კი არ ველოდე. მაგ წელს აღარ წავედი პერუს, წავედი მეორე წელს. ეხლა გამახსენდა. კოკაინის ჩაიხვარდა კლევი. არა. ანუ მეორე წელს წავედი, ო ეგრე იყო რა. ანუ ის წელი ჩაიშალა რა. და შემდეგ წელს წავედი დაგეგმილად უკვე, ხო, ეგრე იყო. ვიზით. 5 დღე რას ველოდე? არა, გამახსენდა, მოკლედ 5 დღე ველოდე და არ გამოვიდა რა ეს ისა და უკან ჩამოფრინდი და მე მეორე წელს წავედი რა, ეგრე იყო, ხო. აუ ბიჭები მუშაობენ იმაზე სიმღლეზე. თამსვლელები არიან საერთაშორისო. ჩახვედი პერუში. ჩავედით პერუში რა. ისე დამახვედრეს, აი ჩვენთან ღვინოს გახვედრენ, ხო, იცი, კოკანის ჩაი დამახვედრეს, დამალევინეს და წავედით უკვე პირდაპირ ფაზე რა. კარგი, რა ხან YouTube-ზე ვიკითხავ ეს კოკაინის ჩაი რამეს შეგა და არაფერი არა, კაცო, კულტურა იქ რა ჩაულებრიოთ. აი ჩვენთან როა ჩვენი ბაბუები რო სვავდნენ თოხნის დროს თუ ყანის, შენი დიდი ბაბუა მართალია ამერიკაში ბანკში თუ სადღაც მუშაობდა, მაგრამ ჩემი ბაბუა ჩიჩქნი და რაღაცებს შუა დღეზე ხო სვავენ, აი სამი ჭიქა ღვინო. იქ არის კოკას ფოთლები, სამი წალი ჩაღეჭეს თუ რაღაცა რა. ანუ კულტურა არის, ნაწილია, ეს არის ნარკოტიკი იქ რა. არც ახალ არის ნარკოტიკი, იმიტომ რომ ეს კოკაინი არის დამუშავებული და ის არის დამუშავებული. თვითონ ხალხი როგორია? ხალხი განსხვავებული ხალხი არის. მე სადაც ვიყავი, მე აი სანამ ამდ მივალ რა. აა
ეჩუას ტომი იყო მაგ მხარეში რა, კიდე სხვადასხვა ტომები ხა. სხვადასხვა ტომები, სხვადასხვა რეგიონები. ტომი რა, ხო, ან როგორც ჩვენთან რა იმერელი გურული, ისე აი კეჩუა და ვიღაცა ინდიები რა. შემდეგ წავედით ჰუარაზში, ლიმადან, მანქანით ვიმგზავრით რამოდენიმე საათი და ეს ჰუარაზი არის პატარა ქალაქი რა. დიდით არ გამოირჩევა ეს ქალაქი, სადაცა 50000-მდე ადამიანი ცხოვრობს და აქაურები თავისთავად კეჩუას ეძახიან და განსხვავდებიან პერუს სხვა ხალხებისგან. აქ როგორც ჩანს დასაფლავება ყოფილა, მე კიდე რაღაცა კონცერტი მეგონა, ცოცხალ მუსიკას უკრავდნენ. ხედავთ იმისა, რომ ესეთი რაღაცნაირი გაჭირებული ხალხია, ყველა არის ძალიან მშვიდი, წყნარი და კაი ტიპები არიან რა. მოდი ესე ვთქვათ, რომ ქვეყან ქალაქი არ არის მდიდარი ქალაქი არ არის. ქალაქი არ, თვითონ ქვეყანა არ არის მდიდარი და რა ვიცი, მე ეს რეგიონი სადაც ვიყავ, ხო? აი ითვლება ერთ-ერთ ყველაზე ესეთად რბილ ადამიანებად. ძველი შემორჩენილი რელიგიური რაღაც. ძველი ხა რიტუალების რა გითხრა, მე ჩემ ასპინძელი სახელი აღარ მახსოვს რა ერქვა რა. ეს ტიპი იყო ინდიელი, ასევე ჩაულებროდ ოჯახში, ძალიან მაგრა გვიმასპინძა რაღაც. თქვენ ახეორ კი ვცხოვრობდით მაგასთან რა, ესე დავდიოდი ზევით თქვენ თუ რამთან დრო ჭირდებოდა და ერთ დღესაც აიო და სადილი გავაკეთოთ და აი ესე გამოვედით და ვზივართ და ზღვის გოჭები ყავს, იქ ქათმები რაღაცეები და ზღვის გოჭებზე მოგწონს, კი მომწონს, აი ხლავეო და აი დაგვიკლა იქვე და გვაჭამა, ძალიან გემრიელი იყო სხვათა შორის. ანუ ზღვის გოჭი არის მათი ერთ-ერთი, აი როგორც ჩვენ შემწვარი გოჭი გიყვარს, რაღაც ყური, კუდი ვიღაცები ჭამენ რა. და იქ ზღვის გოჭი არის ეგ რა, ანუ ტრადიციული ესეთი კერძი, რომელიც არის ასე ბოტატო დიდი კარტოფილი, ხო, იქედან მოდის რა ჩვენთან. ეს რაღაცა გოგრის ფორმის იყო, ჩაჭრილი, ზეთ კოკას ფოთლები ჩაფენილი და ეს აწყალა ზღვის გოჭი ვირთხა, ჩაფენილი ესე და მიწაში ცეცხსანთებენ და არის უგემრიელესი რა. აქ არის ჩვენი საჭმელი. ზღვის გოჭის ხორცი და კარტოფილი ერთად. ეი, ესე ჩვენი სამზარეულო. ესეც ადგილობრივი დელიკატესი, ზღვის გოჭები. შეფოთაშორის ძალიან გემრიელია. How are you, Nika? Good. What? Is okay? Really good. საათიანი მგზავრობის შემდეგ შემოვედით ჰუასკარამის დაცულ ტერიტორიებზე, აქ გავივით რეგისტრაციას და გავაგრძელებს გზას. Eu sou neto de Aruanda. Que dolelê ao
კი, აქ ვიცხოვრებთ 2 დღე. აქ არის ჩვენი სამზარეულო და აქ გვიმზადებენ ჩვენ მეგობრები საჭმელს. რაც არ უნდა გასაკვირიყოს თითქმის ყველაფერში. ჩაიში, რა ვიცი, სუპში, უბრალოდ კერცი უშვებიან კოკას ყვავილებს. How are you? Fine. Okay, good. Sit down here. This is the coca leaf for the you have the for two options. You can use one option is for the one present for the mountains. Uh-huh. One option. You Another. Eating or No. When you start the mountain, you can put a leader in the stones. This uh-huh. is for the mountains, one present. Uh-huh. Ah, okay. Yeah. Another option, second option is you can eat. You can eat a little. Mm-hmm. This is good for headache. Uh-huh. You don't have much problem with your headache. And uh-huh. another option is for the stomach. And you can sleep very good with this. Yeah. Coca leaves. ესე იგი კოკას მოუძებნეს გამოყენების ყველა საშუალება. ახლა 4000 მეტრზე ვარ სამოსულები აკლიმატიზაციისთვის და ესე დავაშვებით უკვე. პროცესის დროს ეს კლასიკური მარშრუტი რაც არის, საკმაოდ რთული მარშრუტი იყო და მივალთ მაქამდე, იშლება ინგრევა რა. ფიქრები რა, აი რა ფიქრები ხო, სულ მაინდა. ნუ აი ეგ ფიქრი რა, ნუ რაღაც რომ ჩამოიშალოს, აი რა გინდა, აი ყველაზე კაი ვერსია რა არის, რომ ჩაგიტანონ სახლში დაგვარხონ რა. კი, მაგრამ როგორ უმკლავდები ხა ესეც მარტო? არა, არა, ეს არ არის გამკლავება, აი მაგას გიხსნი, რომ ეს არის ჩაოლებრივი საქმე, აი როგორ შენ მაკიას იკეთებ, ისე რომ ზეპირად ზუსტად იგივე ახაც. არ ფიქრობ შენ მაგ ყველაფერზე რა. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ცუდი რაღაცები მომხდარა ჩემს ცხოვრებაში, თის კუთხი და ბევრი ძმაკაცი და მეგობარი დაუკარგე და უცხო ადამიანი, რომელიც იქი ძალიან ნაცნობი და შენიანია, იმიტომ რომ ერთ იმაში ხართ, ერთ გუნდში ხართ, გინდა არ გინდა. ეს წერვალი არის გამორჩეული მთელ სოფლიოში რა. გამორჩეული არის რითი? ეს არის ვულკანური და რომელი 79-ში იყო თუ რომელ წელს არ ვიცი. 1970 წელს. 30000 რაღაც, აი ძალიან ბევრი ხალხი მოკვდა რა. თელი მთის მასივი წამოვიდა და სოფლები წალეკა, წაიღო და ვერც იპო ეს ცხედრები რა. ანუ ესე იგი ხა თავი მტკივა და უნდა დამალევინონ კოკას ჩაი. You can try, eh? აი ხა დავლევ. Hot water. დავლოდებ 3 წუთი, კარგად გაჯდეს. და მერე დავლებ. იმედია თავს ტიული გამომის. ამოვით ახლა ბოლო სოფელში, ვირები დავტვირთეთ და გავაგრძელებ გზას მწორო უასკარამისკენ. ეს არის თითქმის 7000 მეტრიანი მწვერვალი. სამხრეთ ამერიკის კონტინენტზე მეორეა სიმაღლეში, პერუში კი პირველი. ეს მთა ცნობილია იმით, რომ ძალიან ხშირად ამ მთიდან მოდის ზვავები და ყველაზე დიდი მსხვერპლი აქვს ამ მთას სოფლიოში. ეს არის 30000 ადამიანი ერთ საათში წაიღო ზვავმა 1-5 თუ 6 სოფელი. Thank you.
დიელები ცხენებს. Bravo. Mai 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 ye I don't know. Mai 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 ye I don't know. Mai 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 ye I don't know. Mai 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 ye I want you I don't know. Mai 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 ye I don't know. Mai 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 ye I want you მოხდით პირველ ბანაკში ძალიან დავიღალეთ ეს არის უახლოესი ძირი აქედან ძმა მორენა ყოველ 5300-ზე ზეგ 6400-ზე და მაზე 6800-ზე ძალიან კი დავიღალეთ აქ როგორ ჩანს სხვა ჯგუფები საპირებენ ჩვენთან ერთად მოძრაობას ესეც უასკარამის მისადგომები. კონი ვისასვლელი უფრო რთულია ვიდრე თვითონ მთა. დიდი ნაპრალებია, როგორც ხედავთ. და ყურადღებითა საწირო სიარული, როგორ ჩავარდე. იქ ხვდები რომ ძალიან პატარა ხარ ტიპი რა, აი სამყაროში შენ ხარ ჭიანჭველაც არ ხარ რა, უფრო პატარა ხარ რა. და ეს მწერვალზე და მთაში ნახლად ხედავ რამდენად უსუსური ხარ იმ ზვავის წინაშე ნაპრალის გადასვლის დროს და თვითონ აი მასშტაბებს რო უყურებ რა ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ სხვა ფასეულობები გიჩნდება რა ანუ მატერიალიზმი ცოტა გვერდზე გადის და შემოქმედებას უფრო მეტ ყურადღებას აქცევ ვიდრე იმას თუ რა მაცუია და რა გახურავს და როგორ გამოიყურები რა ბევრად უფრო ფასეული ხდება ცხოვრება როცა ხარ მთაში როცა გაქვთის გამოცდილება და თუ სიკვდილს გადაურჩევი ან შემთხვევა თუ გექნება ხო აი აი რაღაცა წამოვიდა ზვავი და შენ გაასწარე თუ იყო პერუში ეგეთი მომენტი როდესაც ან მობრუნება იფიქრე ან იმდენად საშიში იყო ეს საშიშროება ეს არის პროცესი აი მთელი ანუ აი როგორც ექსტრემალურ სპორტს აქვს ეგრე რომ აი გადმოხდა ტიპი და ის ექსტრემი აქვს და შეგრძნება და რაღაცა თას ეგარ აქვს თას სულ ექსტრემში ხარ ოღონდ ეს არის როგორც იმ თაში ცხოვრება სწავლობ რა იმ წუთას შეიძლება არაფერ შეგრძნება არ გაქვს დადი ხარ გულიგერვა ძლივს დადი ხარ იქ გადაცოცი გადმოცოცდი მაგრამ მე რო დამბრუნდები უკან ცოცხალი ჯანთან აი ომში ნამყოფი ტიპები რო გამოკითხო ომზე ან გონი რომ ზგავს რაღაცას მოგიყვებიან რა. ხო, იმიტომ რომ საფრთხეა, საფრთხილოა და თავის წესებს მიყვები რა ჩვეულებრივად. ფიქრები იმისა რომ აი ეს ჯერ შიში გადავახო, იმიტომ რომ იცი რომ ამ ხელს მსხვერპლი, ამ ხელ ტრაგედია იყო და მეორე მომენტი შენ თავს ებრძვი თუ არ გქონდა ეს შიში. არა, არა. შიში გადალახე, გადმოლახე, ეგ არის აა როგორ ვიცი, პირველად როცა მიდიხარ თაში მაშინ. то рисе реалурат процессе чаулებრივი გეშინია კიდევაც დადიხარ კიდევაც სიამოვნებს კიდევაც кайფობ კიდევაც იღლები კიდევაც დაღლა ყველაფერს დაყვება შისაც და სიამოვნებასაც აქ არ არის ეგ მომენტი რა ამაზე არ ფიქრობ აი ხამდენი კაცი მოკვდა აი ჩვენ რო ავდიოდით წინა კვირას 4 იაპონელი გარდაიცვალა რა იქ რაღაცა მონოკვეთი არის აი კადრშიც არის მე ჩავრთოთ სადაც რაღაცა 4-5 საათი გავდიოდი ამ ნაზვავზე რა ეს რას ნიშნავს ნაზვავზე სიარულს იცი რომ იმ ადგილას სადაც 5 საათი მოძრაობ მეორე ზვავი წამოვიდა შეიძლება მესამე ზვავი წამოვიდეს Say hi. Oh. Are you? I'm fine, thanks. You're fine. Fantastic, ამინდია და ფანტასტიკურია დიდი. აი, თავური ჩვენი გასასვლელი არის ის. იქ თუ გავძვერით, მე უკვე ყველაფერი კარგად იქნება. ესეც
ასე ადგილას ასე ვაკეთებ. ძალიან ბევრი ნაპრალებია და ყველაფერი ინგრევა აქ. ნა კასტრებაზე ვარ და სანამ ზიანოა არი ეგ თემა რომ ზე რო ამოდის ზე ხო ადგება ნიცანან გრევა რა და ზევი თუ რაღაცა ამხელა ჩამოინგრეს ხო შენთან უკვე ბომბია ეგ აი აფეთქებას ეფექტი აქვს რა და არის უკვე საფრთხე და ამიტომ რაღაცა მონაკვეთები შეიძლება უსაფრთხოების ზომები ისე ზუსტად ზედმიწევნით არ მიიღო იმიტომ რომ აგ უსაფრთხოებამ შეიძლება გამოიწვიოს უფრო მეტი რისკი რო სანამ შენ აქ დაცვას გააკეთებ, თოქს გაჭიმავ, სანამ რაღაცა დრო ხომ მიდის და დრო არის შენ ტერი აქ რა. და სანამ შენ ამ ყველაფერს აკეთებ, შეიძლება ჩამოიგრეს რაღაცა და რაღაცა მონაკვეთებია, სადაც გარბი ხარ უბრალოდ ძალიან სწრაფად, რისკა უფრო მეტს, უსაფრთხოებას მინიმალურ დონეზე აყენებ, ანუ უფრო მეტი. ხო, რო ანუ ლოჯისტიკა არის რა ერთგვარი რა. ესეც ხუასკარ ამის წერვალი. ოა აღარ დამთავრდა ეს თა. ძალიან დიდი თა. უნდა ბიჭებიჩება წერვალამდე. და ეს უნდა ბიჭებიჩები სიგძია. ამისა მოტვიანდა. ხო, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კიდე, ძალიან ეიფორია აქვს. წერვალს რო ხედავ, აი რა ცოტა რო. ძალიან ცოტა როა დარჩენილი და აი ძალიან მალე გინდა რომ მიხვიდე რა. და მე შეიძლება არ შეიძლება უკან ზაგაკ გასა. ვერ მიდიხარ, არ შეიძლება კიდე ჯანდაბას რა, ანუ მეტრები როა დარჩენილი, შეიძლება, მაგრამ როგორი ფსიქოლოგიური მომენტია, იცი რომ აი წერვალი გაგდა, მინდა რომ ახვიდე. ხო ახვალ, მე რაზე ხარ, იცი უკვე ეიფორია გეწევა, რომ დროზე დაბრუნდე, რომ ეს მიზანს ხომია, ეხა მეორე მიზანი ხომ შვიდობიანად ჩამოხვიდე და უკან აგზაზე სულ როგორი ფიქრები გაქვს, იცი? აი ახე ჩემ მოტოზე როდის დაუჯდები ეს შორტებით და მაისურით ნიავი რო გიბერავს იქ პარაპლანით როდის იფრენ ველოსი ანუ აი შენი ისინი რაც გაქვს სიამოვნებები ქალაქური რა აი ვიღაცა შეიძლება ბარში და კლუბში გულაობა და დასვენება უნდოდეს და იმაზე ფიქრობდეს ვიღაცა სექსი უნდოდეს ვიღაცა ჭამა უნდოდეს ადამიანური ინსტინქტები არის ეგ რა რომელიც არსებობს ხო ანუ ახლა ნუ ვიღაცა ლაპარაკობს ვიღაც ლაპარაკობს და ეს ყველაფერი გინდება იქ და ფიქრობ აი ხა რო ჩახვალ ქვევით დაისვენებ აი მე მაგრამ მინდოდა ოკეანეზე ძალიან მაგარი პლაჟი აქვს რა ლიმას აი სასწაულე სერფერი ტიპები გოგოები ბიჭები აი ფანტასტიკა და მთელი გზა ეს ტიპი ხო გადახდა ორ წუთში ხო ქვევით იყო და მე ფიქრობდი როდის ჩავალ რა აი საცილო პარალელები მისტერ ფისტის სერიიდან რო წავიდოდნენ ბავშვობაში აკარაქზე რო ვიყავით და ყველა რო წავიდოდა და მარტო დავრჩებოდი აი მაგრა ვიწყენდი რა როცა ერთად ხარ და ერთად რაღაცას აი დროს ატარებ და უცბად რომ მარტო რჩები აი მაგარი რთული თემაა რა ადამიანურად იწყენ პარალელი და შენ რო ხა უცებ ერთად ადიოდით ხო და რჩები ანუ ის ვალერი როზოვი რო გადმოხდება მე ვიწყენდი წერვალზე მოწყენდი წერვალები თვალები თუ ხურები დაქვედი აუ რა ვნიშნავს რომ ლაპარაკო პირველად იმიტომ ლაპარაკო რომ შენ გაგაგებინო რომ ეგ მიხვდე ამ თელ არს და რა იმსაძროს აქ ხარ ეს საწახვედი წახვედი და ესე მოუტრიალდე მერე და წავიდა ჩემგიც და იმანაც საწავიდა და ჩავეხუტეთ მერე ერთმანეთს რომ ჩვენ მაინც ხომ ერთად ვართ ერთად ხომ უნდა დავეშვათ განცდა როგორი არის რომ მარტო გიწევს ამ ხელა გზის უკან რამოდენიმე დღე უნდა წამოხვიდა მარტო იცი რა განცდა იმაზე მარტო ამ შემთხვევაში გითან ერთად დავეშვით მაგრამ მაინც
რო არ მოგატყო იყო ეგ შეგრძნება, იმიტომ რომ ეს ადამიანი შენი მეწყვილეა რა, არ აქვს მნიშვნელობა პიროვნულად ვინ არის, ხო, რომ შენი მეწყვილეა და თოქში ერთად ხარ და იცის, იმან იცის შენ როგორ ხარ და შენ იცის როგორ არის. და მე ეს გიდი არ ვიცი როგორი იყო რა. მიხვდი, ანუ გამოცდილებით და ასე შემდეგ და ეს უნდობლობა ყოველთვის არსებობს ხოლმე უცხო ადამიანთან თუ მოხვდები მთაში. ო, ცუდი გაგებით არა. ანუ მეტი თავდაჯერებულობა გაგმაგდროს, მეტი პასუხისმგებლობა, ანუ ეს არ არის რომ აი ვაშკაცობა მთაში ერთადერთი. არა, ვაშკაცობა კი არ არის, უსაფრთხოება არის და ასე ცივი გონებით შენ რო რამე მოგივიდეს, მე მომდის მაგით. პირველად ქართულ დროშა ეროს უმაღლეს პირველზე კვასტარამზე. ამ მომენტში ნიკა შენ ამას რომ იღებდი, სად შუქდებოდა ეს ამბავი, სად გადიოდა ვის იღებდი? ხო, ეს საერთაშორისო პრესა მე როგორც ვიცი ამას წერდა ყველაფერს. კი, კი, აი რავი, BBC, CNN მთელი მსოფლიო აშუქებდა ამას, იმიტომ რომ ეს რეალია, აი ყოფილა რომ მაგალითად რუსთავიორძეც გაშუქებულა, თუმცა ჩემგან კი არა. საღაციდან ამბად რა, მთელი მსოფლიო ეხმაურებოდა ამ ამბავს, იმიტომ რომ ეს რეალურად მაგარი ამბავი იყო ხოლმე რა, ანუ რეკორდებია მსოფლიო რა. მე როგორც ვიცი ნიკა, ლაპარაკი მიდის რეკორდებზე, რომელიც დღემდე არ არის მოხსნილი. და რაღაცა ისეთ პერიოდშიც რომ кайხანი ვერავინ ვერ მოხსნის. შეგძნება მქონდა რომ საქართველოს დროშა აუწეი ხუასკარანზე და ანუ პირველი ქართველი და რაღაცა მქონდა, თუმცა აი ეს მომენტი რა, მე ვარ თუ რაღაცა არ მქონდა და რეალურად ესე გამოვიდა რომ ჩემს შემდეგ არც არავინ აღარ ასულა მან ქართველი რა. აი ყოფილი შემთხვევა რომ აეროპორტში მიდიხარ და შენ კადრებს ურებ რა, ბევრჯერ მითქვას რომ აი გადიხარ და რაღაცის რეკლამაში ხედავ შენი კადრები, შენ ჩემი გადაღებულ კადრები, შენ მიჩანჩალებიათ რა, რო არ დაგაგვიოდეს. არა მარტო მსოფლიო აეროპორტებში, აი ნებისმიერ მედია დიდ აუთლეტებში რაც იყო, მის მიერ გადაღებული კადრები იყო და გასაგები უნდა იყოს ის ამბავი, რომ დღეს კიდევ ტექნიკურად ცოტათი წინ წავედით და კიდევ უფრო რაღაც მეტი საშუალება იყო. მაშინ იმ პერიოდში მას რო არ გადაეღო ეს კადრები, ხო? უბრალოდ არ იქნებოდა. ერთეულებს შეიძლება. ეხლა ეგრე შე რაგონია და ეხლა პროსტო ფორმაში აღარ ვარ, ბებრული მიჭირა. ხო და შენც ფორმაში უნდა ჩადგე, მე ჩემს ფოთვით აშლილობას უნდა ვუშველო და გავაკეთოთ ეს YouTube-ზე ყველაფერი და თან მაყურებელი გამოყვება. შეჯამებისკენ წავედით, აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არქი, იმისთვის რომ ჩვენ საშუალება გქონდეს ყველაში ერთხელ ხუჩებად მოგიყვეთ რამე საინტერესო ამბავი. ან განახოთ. უფრო გვინდა რომ განახოთ და ყველაში ერთხელ მოგიყვეთ. მეორე ამბავი თხოვთ მოგწერეთ, რამდენად მოგეწონათ, შენიშვნები, კომენტარები, თუ სურვილი გაქვთ რომ გავაგრძელოთ. კითხები, რომ შემდეგში გავითვალისწინოთ. კი ბატონო, და შემდეგში მე პირადად ვფიქრობ, რომ გავაკეთოთ ევერესტი, იმიტომ რომ მგონია ევერესტი ძალიან საინტერესო იქნება. დღეს ხართ 16640. ეს ერთ კვირაში უნდა გავიდეს და იმედია უფრო მეტი იქნება, მაგრამ დღეს ამ დროისთვის 16640 ადამიანი. კათ